ჩემი აზრით საქართველოს პირველი პირობები ღირსეულად უნდა წარდგნენ საერთაშორისო არენაზე და ამისათვის სათანადო პირობები ჰქონდეთ, მაგრამ ყველაფერს ხომ თავისი კონტექსტი აქვს ამ შემთხვევაში წინამდებარე პოლიტიკური თუ სამართლებრივი ბრალდებების სახით. ახლა კინოდარ მელაძე უფრო დეტალურად მოგვიყვება იმ ხარჯებზე, რომელიც მთავრობამ გაეროში ვიზიტისთვის გაიღო. კალკულატორი გასულ კვირას პოლიტიკოსებისათვის ერთ-ერთი ყველაზე გამოსადეგი ნივთი იყო. ოპოზიციამ და არასამთავრობო სექტორმა დათვალეს არამხოლოდ ლობისტებისათვის ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხები და საერთაშორისო პრესაში სარეკლამო სტატიებზე დახარჯული ფული, არამედ მიუმატეს, გამოაკლეს, გაამრავლეს, გაყვეს და დაადგინეს, რომ პრემიერის ერთკვირიანი ვიზიტი სახელმწიფო ბიუჯეტს 900 მილიონ ლარზე მეტი დაუჭდა. რაში დაიხარჯა 562.965 ლარი და ახლობით 46.000 ლარი დაჭდა ირაკლი ღარიბაშვილისა და მისი მეუღლის სასტუმროს ნომერი ნიუ-იორკში. დამატებით სასტუმროს მომსახურებაში 16 კაციანმა დელეგაციამ კიდევ 25.000 ლარი გადაიხადა. 147.000 ლარი დაიხარჯა ნიუ-იორკში პრემიერ-მინისტრის, მისი მეუღლისა და მთავრობის ადმინისტრაციის თანამშრომლების გადაადგილებაზე. 40.000 ლარზე 19 დაუჭდა ბიუჯეტს ირაკლი ღარიბაშვილისა და ნუნუკა თამაზაშვილის ავიაბილეთები. მთავრობის ადმინისტრაციაში განმარტავენ, რომ ძვირადღირებული ბილეთები პრემიერთან შეუთანხმებლად იყიდეს და მაინც ეკონომია გააკეთეს, რადგან ჩარტერული ავიარეისი ვიზიტის ღირებულებას კიდევ 300.000 ლარით გააძვირებდა. პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით აშშ-ში ვიზიტის დროს მას და დელეგაციის წევრებს ჩვეულებრივი სარეისო თვითფრინავით ესარგებლად დაიზოგა თანხა 300.000 ლარამდე, რაც მთელი ვიზიტის ხარჯის უდიდეს ნაწილს წარმოადგენს. ოპოზიცია ამტკიცებს, რომ მთავრობის ადმინისტრაციამ იცრუა, როდესაც ბრიფინგზე თქვეს, რომ პრემიერმა საკუთარი თვითმფრინავით არისარგებლა. დეპუტატ ირმა ნადირაშვილის ინფორმაციით, რომელმაც ირაკლი ღარიბაშვილის ოფიციალური ვიზიტის ფინანსური დოკუმენტაცია გამოითხოვა, პრემიერმა თბილისიდან მიუნჰენში და მიუნჰენიდან თბილისში ჩარტერული რეისი გამოიყენა და მხოლოდ ფრენა საწვავის ხარჯის გარეშე 30.000 დაჭდა. სადამდესაც შეეძრო, რომ სპეცრეისი გამოეყენებინა, ანუ თბილისი მიუნხენი და შემდეგ მიუნხენი თბილისი, ეს სპეცრეისი მან გამოიყენა და სწორედ ამ სპეცრეისით იმგზავრა. მინდა აგიხსნათ, რომ საწვავის გარეშე ეს ერთი გზა ჯდება 30.000 ლარი. ანუ სპეცრეისი მან გამოიყენა და თუ გვაყვედრის, რომ მერე აღარ გამოიყენა, ვერც გამოიყენებდა, იმიტომ რომ ის გოლფსტრიმი, რომლითაც დაფრინავს პრემიერ-მინისტრი, ვერ ასრულებს ტრანსატლანტიკურ ფრენებს. უფრო სწორედ, ეს არის დიდ დისკომფორტთან დაკავშირებული, იმიტომ რომ სამჯერ უნდა დაჯდე და აფრინდე, რომ საწავის მარაგი ქონდეს. ცხადია, ხა არჯობდა, რომ სამჯერ დაფრენა აფრენას, პირდაპირ ოთახი იქირავა ლუფთანზაში, ცალკე თავისთვის და ცალკე ნუნუ თამაზაშვილისთვის. სამთავრობო დელეგაცია, რომელიც ნიუ-იორკში იმყოფებოდა, დაახლოებით 40 კაციანი იყო. ოპოზიციამ მხოლოდ მთავრობის ადმინისტრაციის მიერ დახარჯული თანხების შესახებ გამოაქვეყნა ინფორმაცია. 900 მილიონი ლარი 16 ადამიანზე. თუმცა რამდენი დახარჯეს დანარჩენებმა, მათ შორის მინისტრებმა, ამ კითხვაზე პასუხი ჯერჯერობით უცნობია. პარლამენტის წევრები სამინისტროებისაგან საჯარო ინფორმაციის გაცემის მოლოდინში არიან. პოსტსკრიპტუმი შეეცადა გაერკვია, რა დაუჭდა გაეროში ვიზიტი, მაგალითად სხვა პატარა ევროპულ სახელმწიფოებს. ჩვენ დაუკავშირდით ლიტვის პრეზიდენტის ადმინისტრაციას, სადაც გვითხრეს, რომ ნიუ-იორკში ქვეყანას პრეზიდენტის ჩათვლით 6 ადამიანი წარადგენდა. დელეგაციის შემადგენლობაში გამოდის, რომ 6-ჯერ ნაკლები იყო, ვიდრე საქართველოს დელეგაციის ოფიციალური შემადგენლობა. ცნობისათვის, ლიტვის ბიუჯეტი საქართველოს ბიუჯეტზე 2-ჯერ მეტია, მოსახლეობა კი 9-ი. კალკულატორი, როგორც ჩანს, პოლიტიკოსებს მომავალ კვირასაც გამოადგებათ. ოპოზიცია ელოდება, რომ ყველა სამინისტრო პარლამენტს გადაუგზავნის ინფორმაციას, თუ რომელმა მინისტრმა რამდენი დახარჯა. ნიუ-იორკში წინასწარი გათვლებით შესაძლოა სამივლინებო თანხების ოდენობამ 1 მილიონ ლარსაც კი მიაღწიოს. ეს ნოდარ მელაძე იყო. ახლა კი დავით ნიკურაძე ნიუ-იორკიდან მოგვიყვება და გვიჩვენებს, თუ რა არის საქართველოს მთავრობისათვის ამისთანა პრესტიჟული მანდარინ ორიენტალში. სასტუმრო მანდარინ ორიენტალი, რომელშიც გაეროს გენერალური ასამბლეის დღეებში საქართველოს პრემიერ-მინისტრი გაჩერდა, ნიუ-იორკის ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟულ უბანში, კოლუმბის მოედანზე მდებარეობს. ამ ადგილას, სადაც ცენტრალ პარკთან მერვე ავენიუ ბროდვეის კვეთს, განლაგებულია CNN-ის ნიუ-იორკის სტუდია, კორპორაცია Time Warner-ის სათა ოფისი, პრესტიჟული სავაჭრო ცენტრი და ნიუ-იორკის ასევე პრესტიჟული ორი სასტუმრო, Trump International Hotel and Tower და Mandarin Oriental. ეს არის ნიუ-იორკის სასტუმრო Mandarin Oriental-ის არა საუკეთესო, თუმცა ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული ნომერი. დაახლოებით ისეთი, როგორშიც სექტემბერში ნიუ-იორკში ჩამოსული საქართველოს პრემიერ-მინისტრი გაჩერდა. ამ სასტუმროში ნომრებს სხვადასხვა ფასი აქვს. ასეთ ნომერში გაჩერება ერთი ღამით დაახლოებით $2600 ღირს.
Пасеби дамокидебули ეგრეთწოდებული ლუქსის ტიპის ნომრის კატეგორიაზე. Მაღალი კლასის ნომრები სასტუმროში ექვსნაირია და მათ სხვადასხვა სახელწოდება აქვთ. გამოცხადებული ფასი ამ ტიპის ნომერში ცხოვრება, რომელიც სასტუმროში სულ 46-ია, ერთი დღე საშუალოდ $2600 ღირს. Mandarin Oriental-ს 53 სართულზე აქვს საპრეზიდენტო ნომრებიც, თუმცა მათი ფასი სასტუმროს ვებგვერდზე არ ცხადდება და კლიენტმა მის დასაჯავშნად სასტუმროში უნდა დარეკოს. ფასები სეზონზეც არის დამოკიდებული. მიუხედავად იმისა, რომ ნიუ-იორკი ყველა სეზონის ქალაქია, სასტუმროები ახალი წლის შემდეგ იანვარში და თებერვალში მაინც იაპდება. Სექტემბერში კი, როდესაც პრემიერი ნიუ-იორკში იმყოფებოდა, სასტუმროები ძვირდება. გაეროს გენერალური ასამბლეის დღეებში ქალაქს 200-მდე ქვეყნის დელეგაცია სტუმრობს და შესაბამისად მოთხოვნად სასტუმროებზე ძალიან მაღალია. ჩვეულებრივი იაფი ნომრების ფასი კი Mandarin Oriental-ში დაახლოებით $1100-ია. სასტუმროს ამ ნომერში სახელწოდებით Central Park-ის ხედი 2-ოთახია, საძინებელი და მისაღები თავისი სამუშაო კუთხით. ფანჯრები სხვა ნომრების მსგავსად Central Park-ზე და ქალაქის ეგრეთწოდებული Upper West Side-ის გადის. ავეჯი, როგორც სასტუმრო განმარტავს გასული საუკუნის 40-იანი წლების სტილში, აზიური ალუბლის ხისგან არის დამზადებული. კედლებზე კი ხელოვნების ორიგინალური ნიმუშებია. სასტუმროს ამ ტიპის ნომერს პერსონალი დღეში ორჯერ ემსახურება. ნომერი აღჭურვილია უკაბელო და კაბელის ინტერნეტით, ტელევიზორებით, მაღალი გაზომილების მონიტორებით, უმაღლესი ხარისხის აუდიო სისტემებით და მრავალფეროვანი სატელევიზიო პროგრამით. ნომერის Central Park-ის ხედი 76 კვადრატული მეტრია და ის სამი ადამიანის განთავსებაზეა გათვლილი. ია მერკვილაძე 10 წელია ნიუ-იორკში ცხოვრობს და ყოველთვის ესწრება იმ საჯარო შეხვედრებს, რომლებსაც შეერთებულ შტატებში ჩამოსული ქართული დელეგაციები მართავენ. მერკვილაძე სოციალურ ქსელებში ერთ-ერთი პირველი გამოეხმაურა გავრცელებულ ინფორმაციას პრემიერის Mandarin Oriental-ში ცხოვრებაზე და ავიაკომპანია Lufthansa-ს პირველი კლასის ბილეთებში გადახდილ სოლიდურ თანხაზე. ნიუ-იორკში მცხოვრებმა ქართულმა სოციალურ ქსელ Facebook-ში დაწერა, რომ სურდა საქართველოს სამთავრობო დელეგაციის მიერ გაწეული ხარჯები ამერიკის ადმინისტრაციისთვის გაეგზავნა, რომელიც ამერიკელთა სახაზინო ფულით საქართველოს ეხმარება. აფინანსებს არაერთ სოციალურ პროექტს და ფედერალური ბიუჯეტით ინახავს ქართულ ენაზე მაუწყებელ ორ მედია საშუალებას. ბუნებრივია, ეს შექმნის ძალიან დიდ უხერხულობას, როდესაც ამერიკელი თქვა გადასახადების გადამხელი დაინახავს, რომ ქვეყანას, რომელსაც მე ვეხმარები და მე ჩემი ჯიბიდან ვიღებ ფულს და მე ვაძლევ, მისი აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენელი აბსოლუტურად ისეთ სასტუმროში ხარჯავს ფულს, სადაც თვითონ საშუალო ამერიკელსაც არც მჩნდება სურვილი, როდესმე შეიხედოს და მითუმეტეს თქვა თუნდაც იქ თავისი სტუმარი დაასვენოს. ამიტომ ეს არის ძალიან დიდი ხარჯი ამ საშუალო ამერიკელისთვის, რომელიც იხედა იხდის გადასახადებს და პლუს ამას კიდევ ეხმარება სხვა ქვეყნებსაც. ამერიკის შეერთებული შტატებისთვის გვინდა თქვა თვალებში ნაცრის შეყრა, გვინდა თუ არ ვიცი რაღაცა პოლიტიკური სნობიზმია. ღარიბაშვილი არ არის არც ბრიტანეთის მონარქი და არც Exxon Mobil-ის top manager-ი, რომ რაღაცა საკუთარი კერძო ფული თქვა ჩადოს რაღაც როგორც უწოდებენ ეს top ფართებში, სადაც ხვდებიან ეს ცნობილი ბიზნესმენები, მილიარდერები. ეს არის ძალიან ღარიბი ქვეყნის წარმომადგენელი, რომელიც უნდა გაითვალისწინოს თავისი ქვეყნის ბიუჯეტით. კოლუმბის მოედანი მაჰეტენის ერთ-ერთ ყველაზე ძვირადღირებულ საცხოვრებელ უბნად ითვლება. კოლუმბის მოედანი გადაღებულია არაერთ ფილმში, მათ შორის ჯორჯ გალოს ამავე სახელწოდების თრილერში, მარტინ სკორსეზეს ტაქსის მძღოლში და დევიდ ფრენკელის ცნობილ კომედიაში ეშმაკს აცვია პრადა. Mandarin Oriental-ის მდიდრული სასტუმროები მსოფლიოს არაერთ ქვეყანაშია. შეერთებულ შტატებში ეს სასტუმროები განლაგებულია ნიუ-იორკში, ვაშინგტონში, ბოსტონში, ატლანტაში, სან-ფრანცისკოსა და ლას-ვეგასში. მეპატრონე ჯგუფი სასტუმროებს ფლობს ლონდონში, ტოკიოში, სინგაპურში, ბარსელონასა და მსოფლიოს სხვა არაერთ მეგაპოლისში. კონგლომერატის სათავო ოფისი ჰონგ-კონგში მდებარეობს. ამ სასტუმროებში ძირითადად საქმიანი წრეების წარმომადგენლები ჩერდებიან. ეს არის ბიზნეს, რაღაც top ბიზნესმენებისთვის, ეს არის ასე ვთქვათ, ერთგვარი ადგილი, გლამურული ადგილი, სადაც იხდიან ქორწილებ ძალიან ცნობილი ადამიანები და არასოდეს ეს ადამიანები, რომლებიც საბიუჯეტო ხარჯებთან აქვთ ამ ადამიანებს ვთქვათ კავშირი, ისინი არასდროს თავს უფლებას არ მისცემენ დახარჯონ გადასახადების გადამხდელების ხა მითუმეტეს აქ როდის ხომიცით რომ მედია არის ვოჩდოგი და ყველაფერს დეტალურად იძიებს, არავის არ ჭირდება პრობლემები და არას არ ჭირდება როგორც წინა საარჩევნოთ ასე პოსტ საარჩევნოთ. ასეთი ამ სასტუმროში შეხვედრების გამართვა თქვათ სამთავრობო დელეგაციებისთვის ეს ერთ-ერთი კომპრომატია და ასე ვთქვათ პლუსი არის კონკურენტისთვის. ასე რომ არავის არ უნდა თავის ატკივება.
Gairos Generaluri Asambleis dreptši samtaurobo delegatsie bis sastumroebši gantavsebis informatsia usaptkhobis normebidan gamomdinare gasajaroebuli ar aris. Tumtsa tsnobilia rom Washingtonidan chamosuli Shaertebuli shtatebis delegatsia sastumro Baldor Pastoriashi cherdeba. Es ertkvari traditsia, romelits satavis cher kidev Herbert Hooveris prezidentobidan igebs. Amerikelebis sastumroshi or sarkhuls igeben, tumtsa shesebamisat prezidentsats da sakhmtsipo mdivansats Baldorshi uamravi shekhodra da molaparakeba aqt. Sva khveqnebis matchoris evropuli sakhmtsipoebis delegatsiebi dziritadat Ritz-Carltonshi Peninsulaში, ცენტრიჩი, ფორსიზენში და სხვა ხუთვარსკვლავიან სასტუმროებში ნაწილდებიან. ყოველთვის თვალშისაცემია მდიდარი აღმოსავლური სახელმწიფოების მეთაურები, რომლებსაც ნომრების გასაწყობად საკუთარი ავეჯიც კი წამოუღიათ, რომ არაფერი თქვათ თავიანთი ქვეყნებიდან წამოყვანილ პირად მზარეულებზე. ყველა სასტუმრო, რომლებშიც გაეროს გენერალურ ასამბლეაზე ჩამოსული დელეგაციები ჩერდებიან მაღალი კლასისაა, თუმცა მანდარინ ორიენტალი მათ შორის ერთ-ერთი საუკეთესო. ის ნიუ-იორკის ფეშენებელური სასტუმროების ათეულში გადის. ნიუ-იორკში ასობით სასტუმროა, თუმცა 2014 წელს ფორბსის სამოგზაურო გზამკვლევმა უმაღლესი პრესტიჟული კატეგორია ხუთი ვარსკვლავი ქალაქში მხოლოდ 8 საუკეთესო სასტუმროს მიანიჭა. ერთ-ერთი მათგანი მანდარინ ორიენტალია, რომელსაც ფორბსმა აზიური შთაგონების ნიუ-იორკის ოაზისი უწოდა. უმაღლესი ჯილდო ხუთი ვარსკვლავი კი ნიუ-იორკში მხოლოდ 2 სპამ მიიღო, მათ შორის ერთ-ერთი მანდარინ ორიენტალის ფეშენებელური სპაა.